Batumis number mesame sasjela xulebis daçesebulebidan sakanalizatsio sistema ghia arxis meshobit mdinareshi chaedineba sopalurexshi mtskhovroblebi amboben rom problema tslebi arsebobs rats gausazvis mdgomareobas khmis territoriaze mzapris suni ak qoqobis da kvetsarmavlebis simravlesats uchivian garda amisa aghnishnul ghia arxshi kanalizatsia urexi spetsialuri operatsiebis zalebis sazgvao danishnulebis razmis territoriadanats chaedineba adgaze aqaris garemos datsvis inspektsiis tsarmomadgelebits imqopebodnen spetsialistebma territoria ukomentarot datoes Pirat saubarshi ki ganatsxades rom dasakhlebashi ar aris sakanalizatsio sistema da mati azrit shesabamisat sva gza archeba. Tadatsvis saministros Batumis tsqisa da Batumis meris pozitsiebs sakitxze velodebit miukhedavit imisa rom territoriaze Batumis meris tsnobit ar arsebobs mitsiskvesha sakanalizatsio sistema, sasjelaxsulebis saministros tsnobit mat sakanalizatsio mili tsentralur sistemaze aqt daertebuli. Ციხის კანალიზაცია მოედინება ამ არხით და თუ ხდება იგი მოსახლეობა ბავშვები იძამლებიან და ესე იგი ანტისანიტარია ყოველთვის რა. საიდან გაქვთ ინფორმაცია რომ ციხიდან მოედინება ეს კანალიზაცია სისტემა? თუ აქ დაუბერდი კაცი და აღლა მაქვს მაგ ინფორმაცია რომ ციხიდან მოდის პირდაპირ. და თუ მიმართეთ პრობლემის მოგვარების მიზნით ვინმეს? ადრე იყო მაგი რომ დავწერეთ რა ვიცი ბუნების დაცვას მიმართეთ რაღაც ამბავი, მაგრამ ნუ ყურადღება რომ არ მოვაქცია ვინმე, ესე იგი შებეშვით რა მაგამოს. ციხია ზევით და იმ ციხის 10-15 წლები მოედინება და ბევრჯერ თუ გაუწმენდავი არის სუნის საშინელი არის, ზაფრის სუნი. საიდან გაქვთ ინფორმაცია რომ ციხიდან გამოდის ეს საკანალიზაციო? ახლა მე იმდენი ის კი მაქვს დაკვირვება რომ სხვა გზა არაა იქიდან მოდის და მოსახლეობიდან ეს არ მოდის. თულ ესეთი პრობლემა აქვს. არანაირი ის არ არის, რა ქვია, შეღავათები. ერთი იყო ერთი მომენტი, რომ ეს სპეცრაზმი რომ მოვიდა, მაშინ თითქოს გაწმინდეს, მაგრამ იმის მერე არავინ პატრონი არ აყავს. ბაღაყების კი გვაწუხებს, იმდენად საშინელება რო ჩაერთვებია, ვერ გამორთავ, იმდენად ის არის ღამე მით უმეტეს. ძალიან ის არის, რა ქვია, გაუსაძლისი პირობები. კინდა ყოღოს სახით. ნომერ მე3 პენიტენციური დაწესებულების მშენებლობისა შეიქმნა ახალი თანამედროვე სტანდარტების დახურული ტიპის საკანალიზაციო სისტემა, რომელიც პირდაპირ უერთდება ბათუმის ცენტრალურ საკანალიზაციო სისტემას. ინფორმაცია თითქოს ნომერ მე3 დაწესებულების საკანალიზაციო სისტემა გაუმართავია და პრობლემებს უქმნის მოსახლეობას სიმართლეს არ შეესაბამება.